სიყვარული სამძრალია, როცა უყურებ ფილმებს, ძალიან მიყვარს, ბავშვობიდან მინდოდა მსახიობობა და საერთოდ ჩემი საყვარელი სფეროც მაგ განხრით არის, იმიტომ ეს არის ხელოვნება. იმდენეზე დიდი რაღაცა არის ხელოვნება, რომ არასდროს და ვერსად ვერ იქნება ზედმეტი, ყველგან საჭირო არის. აზრი არა აქვს, აი თუ გინდა წყლის ქვეშაც უნდა იყოს, თევზებმაც უნდა უყურონ, კინოებს მეთუ მკითხავ. ახლა თეკლა და ბექა ახალციხეში რუსთაველის 124-ის მიმდებარე შენობაში არიან. აქ შენობაში ერთდროს საბჭოთა მესაზღვრეებისთვის კლუბი იყო მოწყობილი, რომელიც კინოთეატრის როლსაც ითავსებდა. ახლა შენობა უფუნქციოა, ძველი დროიდან მხოლოდ სცენა და მიმდებარე დაზიანებული ფირები შემორჩა. ესეთი რაღაცები ძალიან მაგარ ვაიბს ტოვებს. ჩემ მეზრით, აი აქ თან თანამედროვე და თან მსგავსი ძველებური ჩვეულებრივი კინოთეატრის სტილი რო შეერწყოს, ძალიან მომეზიც იქნება. თეკლასთან და ბექასთან ერთად ახალციხეში კინოთეატრის მოწყობის სურვილი მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდების 56% აქვს. აღნიშნული ინფორმაცია ახალგაზრდობის სააგენტოს 2020 წლის კვლევაში ასახული. რამოდენიმე ჯერანდანაც ყოფილა სხვა ქალაქებში და მინახია, სრულიად სხვა განცდა იყო ეგ, ვიდრე თუნდაც ტელეფონში ან კომპიუტერში ყურება, იმიტომ რომ თითქოს იქ ხარ. და ამიტომ ძალიან კარგი იქნება ბევრი ბავშვისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ საერთოდ ყველას მოეწონება ეგ. არ აქვს მნიშვნელობა უყვარს თუ არა ფილმები, მაინც დიდი განცდა არის დიდ ეკრანზე ნახვა. ალბათ რაღაც უფრო ისეც გავუშვებდი, რომ მარტო დაამახსოვრდეს ხალხსთან. მე თუ მკითხავ, როცა ნუ თუ გექნება შესაძლებლობა რომ აშენდეს და გაიხსნას პირველი ფილმი, ეს ცოტა ფრთხილად უნდა ავარჩიოთ, რომ რაღაც მაინც რაღაცა მნიშვნელოვანი იქნება პირველი ფილმი, რასაც ჩვენი ქალაქის მოსახლეობა იხილავს. დაგეგმა აქვს ახალციხის მერიას. აპირებს თუ არა უწყება 4 წლის წინ ახალგაზრდების მიერ გამოკვეთილი სურვილის შესრულებას. კითხვები ახალციხის მერს ირაკლი ლაზარაშვილს დაუსვით. მერის თქმით, კინოთეატრის მოწყობისთვის რუსთაველის 124-ში არსებული შენობა განიხილება, რომლის დემონტაჟ და მის ნაცვლად ახლის აშენებას გეგმავენ. მისივე თქმით, მიმდინარეობს ტექნიკური დავალების შემუშავება, რომელიც აგვისტოს თვეში მიეწოდება საპროექტო ორგანიზაციას. როდის დაიწყება პროექტის განხორციელება და რატან ხარჯება, ინფორმაცია ამ ეტაპზე უცნობია. კითხვაზე, თუ რატომ ვერ მოხერხდა ახალციხეში კინოთეატრის გახსნა ამ დრომდე, მერი ასე გვპასუხობს. სამუშაო პროცესის დროს, დაახლოებით 2 წლის წინ, აღმოჩნდა, როდესაც მოხდა ნალესების მოხსნა და გასუფთავება კედლების გარკვეული პრობლემები, რის გამოც დაინიშნა ექსპერტიზა და კონსტრუქციული ექსპერტიზის, დამატებითი ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ, ესე იგი, დამატებითი სამუშაოები იყო საჭირო, რომელიც ასევე ჩათვალა ექსპერტიზამ, რომ არ იყო რენტაბელური. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ტექნიკური დავალების შემუშავება, რომელიც მიეწოდება საპროექტო ორგანიზაციას და ჩვენი და გეგმით დაახლოებით აგვისტოს თვეში ჩვენ გვექნება პროექტი ახალი კინოკლუბის. როგორია კინოს როლი საზოგადოების ფორმირებაში და კინოთეატრი როგორც სოციალიზაციის სივრცე? გვესაუბრება კინომცოდნე სოფო თოქმაჯიშვილი. არსებობს კინო პროპაგანდისტული კინო კინოს ისტორიის განმავლობაში, რომელიც მუდმივად მოქმედებდა ადამიანების აზრის ფორმირებაზე, მათ შორის საბჭოთა კინო, დაკვეთილი კინო, რომელიც ფაქტიურად ადამიანებს არწმუნებდა იმაში, რა დაკვეთაც იყო მთავრობის თუ ამა თუ იმ აზრის გატარების მხრივ. შესაბამისად, კინო არის მძლავრი იარაღი მასებამდე რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიტანის, მათი დარწმუნების, მათი გადარწმუნებისაც მათ შორის და განსაკუთრებულად ესეთი მოტყუადი ჯგუფია ამ აზრის ფორმირების მხრივ და აზრის გატარების კუთხით ახალგაზრდები, მოზარდები, თინეიჯერები, იმიტომ რომ მათი ესე ვთქვათ, აზრის ფორმირება და ამათი აზრის შეცვლა ნამდვილად შეიძლება კინოს საშუალებით, მათ შორის უკეთესობისკენ. აქ ფონა სცენა არის, კალი მგონი აქ. აქ შეიძლება იქნება. ჰო, გოი. შეიძლება მომიჯდა უბრალოდ შემოსასვლელი ბილეთები როიქიდეს, ხო, პოპკორნი არა, მე რომ. ხო, აი. ოღონდ იცი რა, აქ მარტო ისეთი ადგილი არ დაიყოს, ხო, მაგინოს უყოროს. აი ჩვენ თან ტოლებს რო წრეიდეს რაღაც ისეთი, რომ ისწავლა მოხმოს. კოდებისა და დიდი მოცებს გამოწოს.